ვარკეთილის დასახლებაში ჯავახეთის ქუჩაზე მოსახლეობა მრავაწლიანი ხეების ამოთხრას აპროტესტებს მუშების განცხადებით ხეების სხვა ადგილზე გადარგეს. როგორც თბილისის მერიის წარმომადგენლები აცხადებენ, ვიდეოთეკა მერიის ინციატივით შენდება და ეს იქნება თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი დაწესებულება. მოსახლეობა კი დაწყებული სამუშაოების შეჩერებას მოითხოვს და აცხადებს, რომ ხეებთან ერთად განადგურდა სკვერიც. აიბაზე საუბარი რო აქ რამე ხეი შეხება ან გამწვანება ზიანდება, ეს არის სრული აბსურდი. არც ერთი ხე არ მოწდლა. პირიქით აღნიშნულ სკვერს მიემატება უფრო მეტი ფუნქციონალიზმი, გამომდინარე ქედა რო თანამედროვე სახის ბიბლიოთეკა შენდება. ბავშვებში საუბრობენ ხელისუფლების წარმომადგენლები იმაზე, რომ აქ უნდა ბიბლიოთეკების აშენება. ეს ცოტა არის სინიკურია იმის გათვალისწინებით, რომ მასიურად ხურავენ ბიბლიოთეკებს და სამეცნიერო ბიბლიოთეკის დახურვა ეხლა ხანს ჩვენ შევაჩერეთ ყველამ ერთად, მაგრამ თუნდაც ბიბლიოთეკას აშენებენ. დაუშვებელია, როგორც კანონმდებლობით, ასევე არსებითად, სკვერების, ბაღების, სპორტული სათამაშოების მოედნების განადგურება ნებისმიერი შენობისათვის. ამოთხარეს მთელი ნარგავები, მთელი წლების გაზრდილი, ჩვენი სისხლი და ხორ სიცივები გადაგვიტანია, მართალია, მაგრამ ჩამოქონდა წყალი და იმას ვწყავდით, როგორმე გაზრდილი იყო. აი ეს ნაძვები სულ მოთხრილია. დაასურათეთ თუ გინდა და ნახეთ, როგორ არის ტრებივით აზაგია იქ ნაძვები.